პოლიტიკური წარსული, აწმყო და მომავალი, მიმოხილვა, ანალიტიკა, ექსპერტების შეფასებები აჭარის რადიოს ეთერში. ყოველ სამშაბათსა და შაბათს 19 საათზე ტატო ცეცხლაძის საავტორო პოლიტიკურ-ანალიტიკური გადაცემა ინდიკატორი. ეთერშია გადაცემა ინდიკატორი. დღეს შაბათია და ეთერშია გადაცემა ინდიკატორი. პირდაპირ ეთერში მუშაობას ჟურნალისტი ტატო ცეცხლაძე, პოლიტოლოგი ნინო ჩხეტია და ხმის ოპერატორი ინგა ნარჩიმაშვილი ვიწყებთ. სოციოლოგიური კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტის გამოკითხვის შედეგად საქართველოს სხვადასხვა რეგიონთან შედარებით ყველაზე დაბალი რეიტინგი ქართულ ოცნებას აჭარაში აქვს. რეგიონში მცხოვრები მოსახლეობის 14.5% კოალიციის საქმიანობას უარყოფითად აფასებს. ერთიან ნაციონალურ მოძრაობას პოლიტიკური ოპოზიციის როლში კი მოსახლეობის 34% არც დადებითად მიიჩნევს და არც უარყოფითად. ნინო, საკმაოდ იკლო კოალიციის რეიტინგმა. იყო თუ არა ეს მოსალოდნელი? მოსალოდნელი იყო, საერთოდ მთლიანობაში ჯერ საქართველოს მთელი კონტური ვთქვათ, რომ განვიხილოთ რეიტინგის ვარდნა მოსალოდნელი იყო, იმდენად დიდი იყო საარჩევნო დაპირებები. გარკვეულწილად მე გულწრფელად გეტყვით, არ ვიცი ეს ვისი ესე ვთქვათ გადაწყვეტილება იყო, როდესაც საარჩევნო კამპანიას მართავდა ქართული ოცნება, იმიტომ რომ იმდენად იყო საზოგადოების ერთმნიშვნელოვანი დამოკიდებულება ყოფილი ხელისუფლების, იმჟამად ჯერ კიდევ მოქმედი ხელისუფლების, სადმე გარკვეულწილად უარყოფითი, რომ მე სავსების შესაძლებლად მიმაჩნდა, რომ ესეთი როგორ გითხრათ, დიდი სოციალური ეკონომიკური ხასიათის დაპირებები მიეცათ მოსახლეობისათვის. მე ამისთვის მაგალითისთვის მოგიყვართ ლევან გაჩეჩილაძის საარჩევნო კამპანიას 2008 წლის იანვრის ვადამდელი საპრეზიდენტო. მე გეტყვით, რომ მაშინ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი გაერთიანებულ ოპოზიციას ყავდა ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი და ჩვენ მაშინ გამოვდიოდით გარდამავალი ტიპის ასე ვთქვათ პროგრამით, რომ სამი თვე იქნებოდა საპრეზიდენტო რესპუბლიკა და შემდეგ იქნებოდა უკვე საპარლამენტო რესპუბლიკაზე გადასვლა, ანუ გამოხდებოდა საკონსტიტუციო ცვლილებები. მიუხედავად იმისა, რომ მაშინ ქართული საზოგადოებისთვის, ჩვენი ამორჩევლებისთვის, ლევან გაჩეჩილაძეს, ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს და ზოგადად გაერთიანებულ ოპოზიციას არანაირი სოციალ-ეკონომიკური დაპირებები არ მიუწია, მხარდაჭერა იყო ერთმნიშვნელოვანი და სხვათა შორის ქალაქ ბათუმშიაც კი. ქალაქ ბათუმი ლევან გაჩეჩილაძემ საპრეზიდენტო კანდიდატმა გაერთიანებული ოპოზიციის მოიგო და პრაქტიკულად თუ არ ვხსები მაშინ 4 უბანი ნადირთიანმა ნაციონალურ მოძრაობამ უხეშად რო ვთქვათ თავიდან გადაწერა საუბნო კომისიის სხვა შედეგები, ოქმის შედეგები. ამდენად მე გულწრფელად გეტყვი, ძალიან მიკვირდა ყოველთვის, როდესაც ქართული ოცნების კოალიციამ და კოალიციის ლიდერმა განსაკუთრებით თავისი საარჩევნო კამპანია გახადა მეტისმეტად ესეთი უხვი დაპირებებით კი და რაღაცა ამას დაკრავდა სოციალ-დემაგოგია. საერთოდ სოციალ-დემაგოგია განსაკუთრებით აკრავს ისეთ ქვეყნებში, სადაც სოციალ-ეკონომიკური მდგომარეობა არის ძალიან მძიმე. მე გავხსენებთ იგივე რა თქმა უნდა არ ვადარებ ხა ვიცი ნავიანიშვილს და ქართული ოცნების კოალიციას ვთქვათ. ჰიტლერის ეს ხო საარჩევნო პროგრამას, მაგრამ ასევე გაჯერებული იყო სოციალური დემაგოგიით, მაგრამ ამის რეალური საფუძველი მათ არ ქონდათ, მათ შეეძლოთ, რომ აი ამ დაპირებების გარეშე გარკვეულწილად მიიღოთ ის შედეგი. კოალიციაში ამბობენ განსხვავებულ ვერსიას, რატომ იკლო კოალიციის რეიტინგმა. ალეკო ჩიტიშვილი, უმაღლესი საბჭოს დეპუტატი, ამბობს, რომ მერიაში დაგეგმილი ცვლილებების ჩავარდნამ, ასე ვთქვათ, გამოიწვია ის, რომ კოალიციის რეიტინგმა იკლო. ანუ მოსახლეობა ელოდებოდა მერიაში რეორგანიზაციას, სადაც დასაქმდებოდა ქართული ოცნების მხარდამჭერთა ნაწილი. არის ეს რეალური მიზეზი? ხო, ესე იგი, მოკლედ ერთი ნაწილი ვთქვით, რომ უბრალოდ მთელი ქვეყნის მასშტაბით აი ეს კონტური რო წარმოვიდგინოთ, არის განაცხენება ის, რომ დიდი დაპირებები გაკეთდა, ამ დაპირებების აბსოლუტური უმრავლესობა პრაქტიკულად უახლესი 4-5 წლის განმავლობაში უბრალოდ ვერ შესრულდება, ამის რესურსი არ არსებობს ქვეყანას, ეკონომიკა არ აქვს ესეთი. რაც შეეხება ახლა ავიღოთ, მოდით ახლა ალეკო ჩიტიშვილიდან გამომდინარე და იმ შედეგიდან, რაც ვთქვათ, აი ამ იაგო კაჭკაჭიშვილის ეს ვთქვათ ინსტიტუტმა დადო აჭარას, რაც შეეხება. მე ვერ დავეთანხმები ალეკო ჩიტიშვილს ისიც რა არის, რომ მე პირადად ყოფილვარ რაღაცა პოლიტიკურ სუბიექტში და ვიცი, როდესაც ხარ აქტიურად ჩართული პოლიტიკური სუბიექტის საქმიანობაში, ძალიან რთულია შემდეგ, რომ უბრალოდ გარეთ რა ფაქტორები არის, გარეთ მოსახლეობა რას ფიქრობს, აი ამაზე გარკვეულწილად იფიქრო, იმიტომ რომ მუდმივად აი ამ რაღაცა ეს ვთქვათ სამზარეულოში ტრიალებ. მე არ მიკვირს ახლა, როდესაც ალეკო ჩიტიშვილი ამ განცხადებას აკეთებს, იმიტომ რომ როგორ ჩანს მისი ირგვლივ ქართული ინფორმაცია რა ხდება გარეთ. ესე არ მინდა ზუსტად საკმარის ინფორმაცია. ხო, იცით რა არის, რომ აი როდესაც ხარ აი ამ ჭრილ აი ამ სამზარეულოში როცა ხარ, აი მუდმივად ხდება ადამიანები, ხა მანდ როგორი სიტუაცია არის სამწუხაროდ, ხო?
შტაბი იყო უზარმაზარი პრაქტიკულად საარჩევნო აჭარაში უამრავი ადამიანი იყო ჩართული ამ საქმიანობაში და აბსოლუტურად ბუნებრივია რომ თითოეული ამ ადამიანის გარკვეული ზოგადი პოლიტიკური ინტერესი იყო თქვათ ხელისუფლების შესვლა, მაგრამ ამ ადამიანებს ასევე მოყვებოდა თავისი კერძო ინტერესები და იმიტომ მიდიოდა პოლიტიკურ სუბიექტში ხა ადამიანები არ მიდიან იმიტომ რომ უკან დაბრუნდნენ და იქ თქვათ ხნათესვით იყვნენ სოფელში დაკავებული. ეს არის ცხადი, ეს უნდა ვაღიაროთ, ხო? ყველა პოლიტიკურ სუბიექტში ხდება ადამიანები, რომელთაც აქვს მზარდი პოლიტიკური ესე ვთქვათ ამბიციები. ამიტომ ალიკო ჩიტიშვილი ძალიან სამზარეულოში არის, მის ირგვლივ არის უამრავი ადამიანი ის შტაბში საქმიანობდა და გარკვეულწილად ეს მოთხოვნები ამ ადამიანების მხრიდან არის ამ დასაქმებასთან დაკავშირებით და ქართული ოცნება ვერ უზრუნველყოფს მასიურად არის თუ არა შესაძლებელი რომ ქართული ოცნების რეიტინგი კვლავ დაიკლოს? სამწუხაროდ შესაძლებელი არის, რა თქმა უნდა, იცით რა არის რომ აჭარის ასე ვთქვათ სპეციფიკაც ამ რეიტინგის ვარდნასთან დაკავშირებით ძალიან ნიშანდობლივი არის. აქ საოცარი რაღაცა არის, რომ შებადაროთ, იმიტომ რომ აჭარის შემდეგ ქართული ოცნების კოალიციას კლება აქვს ასევე ვთქვათ თბილისში და ეს არის ქვემო ქართლი, ანუ აზერბაიჯანულად დასახლებული ეთნიკური ჯგუფების ასე ვთქვათ რეგიონში. რეგიონები, სადაც იცით როგორ არის, სადაც ასე თუ ისე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა სხვა რეგიონებთან მიმართებაში უკეთესი არის, ანუ ადამიანებს რაღაც ფინანსური რესურსი აქვთ, თქვათ, გაცილებით უკეთესი, ვიდრე მაგალითად ავიღოთ ჩვენი მეზობელი გურიისგან, ხო? ასეთ შემთხვევაში იქ ხელისუფლებისადმი ესეთი ერთმნიშვნელოვანი მხარდაჭერა არასდროს არ არსებობს. აი წარმოიდგინეთ, თბილისიც ესე იყო და პრაქტიკულად უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მდგომარეობას თუ შევაფასებთ ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში, თბილისთან ერთად ბათუმი იყო მიბმული მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე ხო ბოლო არჩევნებით წააგო ნაციონალურ მოძრაობამ ბათუმში ბევრი რამე კეთდებოდა. გარდა 2010 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისა, მაგრამ ეს არ იყო ნაციონალური მოძრაობის ბრალი, ეს იყო გაერთიანებული ოპოზიციის ბრალი და საკნების აქციის აბსოლუტური კრახი ზოგადად მთელი ოპოზიციის. ამან განაპირობა 2010 წელს ნაციონალური მოძრაობის ეს რუკოთ მოგება, ყველა სხვა დანარჩენი არჩევნები ნაციონალურ მოძრაობას ბათუმში წაგებული ჰქონდა. ეხლა რა არის ამის მიზეზი? პირველი ეს არის რეგიონი, რომელიც მიჩვეულია ცვლილებებს. ჩვენ როგორადაც არ უნდა ვილაპარაკოთ ყველა სხვა წინა ხელისუფლებაზე, ქართული ოცნების წინა, ასე ვთქვათ, ხელისუფლებაზე, აქ ავად თუ კარგად ყველაზე მთავარი რა არის მოსახლეობისათვის? მთავარი არის სტაბილურობა, ხო? აი პირველი ადამიანს რო კონდეს, ასე ვთქვათ, განვითარების საშუალება არის აუცილებელი სტაბილურობა. ის ადამიანი, ვინც იყო ნაციონალურ მოძრაობამდე, არა ვთქვათ, ასლამბაჯის მმართველობის პერიოდი, განსხვავებით ყველა სხვა რეგიონისგან, ამით გამოირჩეოდა, რომ ის თავის მოქალაქეებს, თავის მაცხოვრებლებს თავადობდა ყველაზე მთავარს, ანუ სტაბილურობას და თან ახდა გარკვეული ცვლილებები, ასევე ინფრასტრუქტურული ხასიათის იყო, ვთქვათ, სამშობიაროს რეაბილიტაცია, ამ მხრივ და შოუ კონცერტებითაც მათ შორის ეს არ იყო სიახლე, შეიძლება ეხლა მიხეილ სააკაშვილი დადიოდა და ამბობდა ბათუმი რომ ჩავიბარეთ, იყო დანგრეულიო და ეს არის აბსოლუტური ტყუილი. ბათუმი არ იყო დანგრეული იყო სხვა რეგიონების, ესე ვთქვათ, რაიონული ცენტრები, ბათუმი ნამდვილად არ ყოფილა დანგრეული და ეხლა თუ ვთქვათ, იქ რაღაცა ოპერის, ესე ვთქვათ, მომღერლები ჩამოყავდა, მე ძალიან კარგად მაგრამ ანუ იმ მხრივ რომ გასართობი ნამდვილად არ აკლდა მოსახლეობას. კი. და ნინო, რა უნდა გააკეთოს კოალიციამ, რომ შეინარჩუნოს მოსახლეობის ნდობა? კოალიციას ამ მხრივ ძალიან ბევრი სამუშაო აქვს. პირველ რიგში ნებისმიერი გადაწყვეტილება უნდა იყოს პროდუქტიული. ახლა რას ნიშნავს პროდუქტიული გადაწყვეტილება? როდესაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება ხდება, აუცილებლად მანამდე უნდა იყოს გარკვეულწილად აზრი საზოგადოების გათვალისწინებული. ხო, ახლა ჩვენ, როდესაც მეკითხებიან რა მიგაჩნია თქვა შენ არა პროდუქტიული გადაწყვეტილებად, მე ვფიქრობ, რომ ხელოვნების ინსტიტუტთან და ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან მათი გარკვეული დამოკიდებულებების გაჟღერება, როდესაც მერია მიმართა, ვთქვათ, საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს, რომ მერიისთვის გადმოეცა ეს ვთქვათ, ნაგებობა, ეს იყო სრულიად სწრაფი, ძალიან არა, ესე ვთქვათ, არა ამას არ ქონია მანამდე, ესე ვთქვათ, განხილვისაგნად არ ქცეულა, იმიტომ რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია გასათვალისწინებელი. ჩვენ შეიძლება ძალიან ბევრი ვილაპარაკოთ, რომ მაგალითად იგივე ის შენობა, რომელიც ძველი, ესე ვთქვათ, ქალაქის ავადმყოფო, როდესაც გარემონტა არ ეკუთვნოდა, ვთქვათ, ხო, პირველი საავადმყოფოს ტერიტორია, შეიძლება ვთქვათ, რომ არ ეკუთვნოდა, ვთქვათ, არ იყო განკუთვნილი ძველი მთავრობის მიერ ხელოვნების ინსტიტუტისთვის და სპეციალურად ეს ვთქვათ, გააკეთეს არჩევნების შემდეგ. ან ტექნოლოგიური უნივერსიტეტის რესურსიც არ არის არანაირი და ამაზე არ ყოფილა ეს ვთქვათ და იქ სტუდენტი არ შესულა, არაფერი არ არის, ხო, უბრალოდ აშენებულია შენობა. გასაგებია ეს იცის საზოგადოებამ, რომ ეს ასე იყო, მაგრამ ვინაიდან უკვე იმ ხელისუფლებამ ეს გადაწყვეტილება მიიღო და ეს სიკეთე მატერიალური სიკეთე გადასცა ისეთ ჯგუფს ჩვენი საზოგადოების, როგორიც არის სტუდენტი, ახალგაზრდობა,
აქ იცი ძალიან რთულია საზოგადოებას აღარ არ ინტერესებს აქამდე რა იყო. ვინაიდან ეს გადაწყვეტილება არის მიღებული და რადგან აი ამ, იმიტომ ეს არის ძალიან მოწყვლადი ჯგუფი ნებისმიერი საზოგადოებისთვის. ქართული საზოგადოება ყოველთვის განსაკუთრებული დამოკიდებულებით გამოირჩევა ახალგაზრდების მიმართ და ეს აბსოლუტურად ბუნებრივია და სწორია ეს პოზიცია, იმიტომ რომ ეს არის ქვეყნის მომავალი და სხვანაირად არ შეიძლება, ხო? ამიტომ აი ესეთი საუცბათო გადაწყვეტილებები და ამას მოყოლილი ხა მახსოვს ბატონ გია მასალკინის ერთ-ერთ შეხვედრაზე გაკეთებული განცხადება, რომ ყველაფერზე ხა ჩვენ გამოკითხვას ყვა ჩავატარებთო. ბუნებრივია ხა უგო ჩავესი არ იყო ესეთი კლასიკური ნიმუში, ესეთი დემოკრატიული ლიდერის, მაგრამ ის საოცარი რაღაცა იყო, იცით? ვენესუელაში თითქმის ყველა ქალაქში, მუნიციპალურ ქალაქში ყველა საკითხთან დაკავშირებით ტარდებოდა მცირე ხასიათის გამოკითხვები, რა თქმა უნდა, ხა აუცილებელი არ არის მუდმივად რაღაცა პლებისციტები ვატაროთ და რეფერენდუმები ამის კანონიც არ მოგცემს კანონი რეფერენდუმის ჩატარების შესახებ ამის უფლებას, მაგრამ რაღაც ტიპის სოციოლოგიური გამოკითხვა რო ჩატარებულიყო, მათ ექნებოდათ აბსოლუტურად სურათი. საკუთრებთან დაკავშირებით ჩვენ საკმაოდ უნდობელი ერი ვართ ამ ხრით. ძალიან ცუდია სხვათა შორის, იმიტომ რომ ნებისმიერ ნორმალურ საზოგადოებაში ზოგადად ამ რეიტინგებს უყურებენ საკმაოდ სერიოზულად და რატო იცით რომ რეიტინგი არის ესეთი სოციოლოგიური გამოკითხვები არის ერთგვარი თერმომეტრი უნდა წარმოვიდგინოთ, აი როდესაც ადამიანი უბრალოდ სიცხე აქვს დაბალი მაღალი აინტერესებს და იზომავს ამ ტემპერატურას, ხო? აი სოციოლოგიური გამოკითხვაც დაახლოებით აი ესეთი ესე რომ ვთქვათ ხასიათის არის, ძალიან ბევრი იყო თქვათ იქ საუბარი მიზეზი რა იყო, ხა გარკვეული უნდობლობისა ქართული საზოგადოების და პოლიტიკური სპექტრის ამ სოციოლოგიური გამოკითხვების. იქ ამბობდნენ რომ თქვათ NDI ატარებს და NDI თქვათ არის რაღაცა ანგარჟირებული პოლიტიკური სუბიექტი, რომელიც აი პროსახელისუფლო არის, ხო? ესეც ტყუილი არის. ეს განცხადებაც არ უნდა გააკეთო მხოლოდ იმიტომ, რომ შენთვის როგორც პოლიტიკური სუბიექტისთვის, მაგალითად თუ თვლი რომ NDI რაღაცებს რაღაცა საერთაშორისო, ესე რომ ვთქვათ, ორგანიზაცია, რომელზეც აი საერთაშორისო პოლიტიკური კონიუნქტურა რაღაცნაირად მუშაობს, ხო? შენთვის არის უნიკალური შესაძლებლობა ამ გარე ფაქტორების აღქმის. რამდენად არის შენთვის სასურველი და სასარგებლოდ განწყობილი, თქვათ, ამ ორგანიზაციის სახით ყველა ის ადამიანი, ვინც აი ესეთი ტიპის გადაწყვეტილებებს ღებულობს, ხო? საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ არის თუ არა მოსალოდნელი რეიტინგების, ყველა პარტიის რეიტინგების მკვეთრად ცვლილებანი? აუცილებლად, რა თქმა უნდა, აუცილებლად ეს ცვლილებები მოხდება. საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ძალიან საინტერესო პოლიტიკური პროცესი შეიძლება გამვითარდეს. ძალიან ბევრი საუბრობს იქ კოალიციის დაშლასთან დაკავშირებით. მე მაინც გონია, რომ ამ ადამიანებში რაღაც დონეზე გაიმარჯვებს მაინც რაღაცა ჯანმრთელი აზრი, იმიტომ რომ კოალიციის დაშლის შემთხვევაში მე ძალიან ბევრი პოლიტიკური სუბიექტის პერსპექტივას მანდა მაინც ვერ პროგნოზირებ. პრაქტიკულად მათ ესეთი 1%-იანი რესურსი აქვთ, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც დაფინანსება მიიღეს, გარკვეული ადმინისტრაციული რესურსიც რაღაც თითო მუნიციპალიტეტში 2-3 კაცი ეყოლებათ, მაგრამ ეს არ არის ის რესურსი და ის საშუალებები, რომელიც მათ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე კარგ შედეგს, ესე ვთქვათ, მოუტანს. ამიტომ მე მაინც ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად ბიზინა ივანიშვილი ადგილობრივი თვითმმართველობამდე მოახერხებს კოალიციის შეცვლას, მაგრამ რა იქნება გარეთ ძალიან რთულია სათქმელად, იცით რა, ყველაფერი არის დამოკიდებული ქართულ ოცნებაზე. რამდენადაც პროდუქტიული იქნება მათი საქმიანობა, იმდენად ისინი მოახერხებენ რეიტინგის შენარჩუნებას, რამდენადაც არაპროდუქტიული იქნება ქართული ოცნების საქმიანობა, მთელი რიგი მიმართულებებით ეს იქნება ადეკვატური ამსახველი იმისა, რომ სხვა პოლიტიკური სუბიექტების რეიტინგები გაიზრდება. ეხლა კიდევ ერთი თემა, რომელიც ახალ ხელისუფლებას უკავშირდება, 2 დღის წინ ირაკლი ალასანიან თავდაცვის მინისტრმა გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ იმ სამხედროების ოჯახები, რომლებიც დაიღუპნენ აფხაზეთის საბრძოლო მოქმედებების დაწყებიდან, დღევანდელი სამშვიდობო მისიებით დამთავრებული 2014 წლიდან ყოველთვიურად მიიღებენ 1000 ლარს. ამის შესახებ თავდაცვის მინისტრმა განაცხადა, როგორც გითხარით, და ვიდეო მიმართვა გაავრცელა ამის შესახებ. ინიციატივის განხორციელება დაიწყება 2014 წლიდან. პირველ ეტაპზე ოჯახებს 500 ლარს დაურიგებენ. მეორე ეტაპზე 2015 წელს დაიწყება მეორე ეტაპი, 1000 ლარი იქნება ეს კომპენსაცია. გარდა ამისა, ამიერიდან აისაფის მისიის დროს დაღუპული ყველა სამხედროს ოჯახი 15000 ლარს ნაცვლად კომპენსაციის სახით 100000 ლარს მიიღებს. ძალიან კარგი ინიციატივა არის. როგორ ფიქრობ, ეს იმოქმედებს დღევანდელ ხელისუფლებას დადებითად? არა, დღევანდელ ხელისუფლებაზე თუ აი ამ კუთხიდან მეკითხებით, რომ საზოგადოების ეს როგორ დამოკიდებულება შეცვლის აისაფის ოპერაციაში ჩვენს მონაწილეობასთან დაკავშირებით, ამაში ხმა და ვარ დარწმუნებული, არანაირად არ შეიცვლება. და დამოკიდებულება შეიძლება არ შეიცვალოს არც იმ ოჯახების, რომლებმაც დაკარგეს შვილები, ხო? ხა აქ რაღაცა მატერიალური უზრუნველყოფა, ეს არის გარკვეული ვალდებულება სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ ესეთ განსაკუთრებული ცვლილება პოზიციასთან დაკავშირებით ნამდვილად არ იქნება. რაც შეეხება ამ გადაწყვეტილებას, თავდაცვის მოქმედი, ესე რომ
ვთქვათ, მინისტრის. ეხლა ეს არ არის ჩემთვის მოულოდნელი, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვათ, ზემოთ საუბრობდით გარკვეულ სოციალურ დაპირებებთან დაკავშირებით საარჩევნო კამპანიის წარმოების დროს და მინდა გითხრათ, რომ ქართული ოცნების კოალიციის საარჩევნო დაპირება ერთ-ერთი იყო სწორედ ომის ვეტერანებთან დაკავშირებით, გარკვეული ესე ვთქვათ, მატერიალური უზრუნველყოფის და სოციალური ესე ვთქვათ, სტაბილურობის შენარჩუნების მიზნით გარკვეული პროგრამების განხორციელება, ამიტომ ეს ნაწილი შეიძლება ჩაითვალოს, რომ გარკვეულწილად არის იმის ესე ვთქვათ, იქიდან გამომდინარე, რომ გარკვეულ ეტაპზე ისინი ცდილობენ, რა თქმა უნდა, თავიანთი საარჩევნო დაპირებების ესე ვთქვათ, შესრულებას. ამიტომ ორი ნაწილი არის. თუ ვთქვათ, თქვენ გაინტერესებთ, რომ საზოგადოების დამოკიდებულება შეიცვლება, აი იქ მიმართულებით, სადაც მკვეთრია უარყოფითი, რომ საზოგადოებას არ უნდა ჩვენი მონაწილეობა ISAP-ის ოპერაციაში ასეთი ხარისხით და დოზით ამ რაოდენობით, აქ არ შეიცვლება, მაგრამ ის რაც ეხება საარჩევნო ეს ვთქვათ, დაპირების შესრულებას ომის ვეტერანებთან დაკავშირებით სოციალური სტაბილურობის აღდგენის მიზნით, აქ შესაძლებელია, რა თქმა უნდა, რომ საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა სრულიად ნორმალურად, სრულიად დადებითად, ძალიან კარგია ეს გადაწყვეტილება თავდაცვის მინისტრის და საქართველოს მთავრობის ჩაითვალოს დადებითად და გარკვეულწილად ეს დადებითი დამოკიდებულებაც ასახული იქნოს წმინდა ამ რეიტინგულ ვთქვათ ხასიათში. ჯერ ჩვენი გადაცემაში ძირითადად არის კვირის განმავლობაში პოლიტიკური სიახლეების მიმოხილვა და ასევე ბოლო დღეებში გაჟღერდა იმის შესახებ, რომ აჭარაში კიდევ 3 ახალი ჰესი აშენდება. პროექტის ინიციატორი არის აჭარის წყალი ჯორჯია, ესე ქვია კომპანიას. გეგმის თანახმად პირველ ეტაპზე შუახევში სხალთის ჰესი აშენდება, მეორე ეტაპზე კი ხელვაჩაურის და ქედაში აშენდება კიდევ თითო ჰესი. სამივე ჰესი საათში 1200 მეგავატ ელექტროენერგიას გამოიმუშავებს. საერთო ჯამში ინვესტიციის მოცულობა არის 7 მილიონი ლარი. ხშირად არის საუბარი ნინო ბოლო დროს, რომ კლიმატის ცვლილებას იწვევს ეს ჰესები, რომლებიც აშენდება აჭარაში. რამდენად გვიღირს 7 მილიონი სანაცვლოდ შეიცვალოს აჭარაში კლიმატი? ეხლა მე რადგან ამ განცხადებებს აკეთებენ კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით, ვეჭვი არ მიპარება, რომ ეს იქნება განცხადებები გაკეთებული იმ ადამიანების, რომლებიც ამ მიმართულებით არის კომპეტენტური, მე გულწრფელად გეტყვით, არ ვიცი ვთქვათ ეს საკითხები ამ ასე ვთქვათ დოზით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის რაოდენობა თანხის 7 მილიონი თქვენ რაც მითხარით, ნამდვილად არ არის ასე ვთქვათ. თან ეს კეთდება ყველაფერი იმითაც, რომ ექსპორტზე გავიდეს ეს ელექტროენერგია. ხო, და ალბათ თვითონ ეს კერძო კომპანიები, რომლებიც შემოდის, ეს კერძო კომპანიები იქნება შემდეგ ერთგვარად გამტარი ამ ასე ვთქვათ რესურსის. მე ვფიქრობ, რომ ესეთი გადაწყვეტილებებიც არის ზუსტად აი ეს გადაწყვეტილება მიღებულია უკვე. კი, იყო პრეზენტაცია იყო რამდენიმე დღის წინ. ხო, აი ეს არის უბედურება, ეს უბედურება იყო წინა ხელისუფლებისას, სხვათა შორის, როდესაც აი ეს ვოლუნტარისტულად ღებულობდა გადაწყვეტილებებს, არ ეკითხებოდა სპეციალისტებს, არ იყო განხილვის საგანი, ხო? იმიტომ რომ მე არ მახსოვს მაგალითად, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით გარემოს დაცვის მინისტრი ჩამოსულიყოს და რაიმე ტიპის პრესკონფერენცია გაემართა, თუნდაც ადგილობრივ გარემოს უფლებადამცველებთან. ამიტომ ესეც არის აი წმინდა როგორ გითხრათ, აი ვიწრო რაღაცა ეკონომიკური მოგებიდან გამომდინარე, რომელიც არის ძალიან პატარა დროზე გათვლილი, ანუ ამ 7 მილიონს ღებულობთ ახლა ჩვენ, მაგრამ იმ შედეგზე არ ვფიქრობთ, რაც შეიძლება ამ შედეგმა ეს რო ვთქვათ რეგიონს მოუტანოს. და ეს არის ძალიან ცუდია, ეს ნიშნავს იმას, რომ თუნდაც აი ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ახალი მთავრობა არის ერთი სიტყვით დავემსგავსეთ, იცით როგორ ადამიანებს სამწუხაროდ ჩვენ, როდესაც არათუ საერთოდ ნორმალური ადამიანი როგორ არის, ხო, სხვის შეცდომაზე სწავლობს. არანორმალური, შედარებით არანორმალური სწავლობს საკუთარ შეცდომაზე მაინც და ჩვენ რაღაცა განსაკუთრებული არანორმალობა დავშემდა, რომ საკუთარ შეცდომაზეც არ სწავლობთ. რუსებს აქვს ეგეთი დიდი ისა გამონათქვამი, რომ для дурако закон не существует. და დაახლოებით ამ მდგომარეობაში ვართ, იმიტომ რომ ეს იყო საკითხი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, თქვა, სვანეთთან დაკავშირებით, აჭარასთან დაკავშირებით, რომელიც მუდმივად მუსვირებდა, მუდმივად ყველა სპეციალისტი გამოდიოდა და აი მუდარის დონეზე ეუბნებოდა ხელისუფლებას, რომ იქნებ დავждეთ, იქნებ ვიმჯელოთ და მხოლოდ ამ ხელისუფლების დროს ეს ადამიანები აპროტესტებდნენ ჰესების მშენებლობას. მათ შორის რა თქმა უნდა ოპოზიციის წარმომადგენლებიც, ხო, აი მერთან დაკავშირებით ჩვენ საუბრობდით და ეს საოცარი რაღაცეები არის, რაღაცა გარდასახვის, ესე იგი საოცარი რაღაცა არტისტ არ აქვს, მე მგონი ეგეთი გარდაცახვის უნარი, როგორც პოლიტიკოსებს აღმოაჩნდათ საქართველოში. დიახ, აი მერთან დაკავშირებით შენახსენე მერთან დაკავშირებით სიახლეები, სწორედ ამის შესახებ გვექნება გადაცემის მეორე ნაწილში საუბარი. ჩვენ ეთერში რამდენიმე წუთში დავით რობაქიძესთან ერთად დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ. დატვირთული კვირა გქონდა? ესე იგი, კარგი დასვენება გჭირდება. მომართე რადიო მიმღები 105.5 და შეიქმნი ვიკენდისთვის შესაფერისი განწყობა. დილიდან ყოველ შაბათ კვირას 10-დან 12 საათამდე გადაცემაში ვიკენდის დილა.
თავარი ის კი არ არის თუ რომელ ფეხზე ადგები. თავარია ის თუ როგორი განწყობით დაიწყებ დილას. მომართეთ თქვენი რადიო ჩვენ სიხშირეზე და დაიმუხტეთ განწყობის გენერატორის მეშვეობით. ყოველ სამუშაო დღეს დილის 9 საათიდან 11 საათამდე რადიო აჭარა გთავაზობთ თქვენი განწყობის სრულიად უსასყიდლო დამუხტვას. გენერატორის გამართულ მუშაობას უზრუნველყოფენ განწყობის სტაჟიანი თეორეტიკოსები. მომართე შენი რადიო და დაიმუხტე პოზიტივი. ყოველ დილით 9 საათიდან განწყობის გენერატორი ჩართულია FM 104.5-ზე. ყოველ პარასკევს 18 საათსა და 10 წუთზე რადიო აჭარის ეთერშია საავტორო გადაცემა საუბრები მაკა ივანიშვილთან ერთად. საუბრობთ თქვენთვის საინტერესო და აქტუალურ თემებზე სტუდიაში მოწვეულ სტუმრებთან ერთად. FM 104.5. პოლიტიკური წარსული, აწმყო და მომავალი, მიმოხილვა, ანალიტიკა, ექსპერტების შეფასებები აჭარის რადიოს ეთერში. ყოველ სამშაბათსა და შაბათს 19 საათზე ტატო ცეცხლაძის საავტორო პოლიტიკურ-ანალიტიკური გადაცემა ინდიკატორი. ეთერშია გადაცემა ინდიკატორი. ეთერში პაუზის შემდეგ ბრუნდებით, ეს არის გადაცემა ინდიკატორი. ეთერში ჟურნალისტი ტატო ცეცხლაძე, პოლიტოლოგი ნინო ჩხეტია და ხმის ოპერატორი ინგა ნარჩემაშვილი მუშაობთ. გადაცემის სტუმარია ლეიბორისტული პარტიის აჭარის ორგანიზაციის ხელმძღვანელი დავით რობაქიძე. ბატონ დავით, ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად იყო საუბარი ბათუმის მერთან დაკავშირებით. რატომ ვერ გადააყენა ბათუმის საკრებულო მერი? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობთ რომ მომიწვიეთ. ბათუმის საკრებულო მერი არასწორად დასვი ეს კითხვა, კი ვერ გადააყენა, არ გადააყენა. და ამის მაგალითები ძალიან ბევრია. ხმების რაოდენობა არ იყო და ამიტომ არა, აქ ხმა რაშვაშია კაცო. აქ მთავარი მომენტი არის ის, რომ მე რამოდენიმე დღის უკან დავაფიქსირე, სანამ ბათუმის საკრებულოს ხდომა ჩაინიშნებოდა და გავაკეთე განცხადება, რომ ეს იყო კარგად დაგეგმილი აფიორა. ვისი მხრიდან? ხო, ეს ვისი მხრიდან, ახლა სამართალდამცავ ორგანოებს მე არ წარმოვადგენეს, რომ ამოვიღო და დავალო. მე ჩემი ვერსია მაქვს, რა თქმა უნდა. წინა ხელისუფლების არა, მოდი და დაანებეთ წინა ხელისუფლება დღევანდ ესენი ერთი არიან, კოჰაბიტირებულები არიან. და ვერანაირად ვერც წინა და ვერც დღევანდელი სხვა ვერ იქნება. გამომდინარე აქედან ეს იყო კარგად დაგეგმილი აფიორა. აფიორის ერთ-ერთი თანაავტორი იყო ირაკლი ჩავლეიშვილი, ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარე. და მეორე მხარე იყო ჯემალ ანანიძე. თქვენ გაგახსენებთ მე რამოდენიმე კვირის უკან როგორ ამაყობდა ბატონი ჩავლეიშვილი, რომ ჩვენ კოჰაბიტირებული საკრებულო და მერია ვართო. ასევე გაგახსენებთ რამოდენიმე თვის უკან, როდესაც სააკაშვილი იმყოფებოდა ბათუმში და გახსნა საზაფხულო თეატრი, როგორ კიოდა საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი ჩავლეიშვილი, რომ ეს იყო დანაშაული, როდესაც არ მიიწვიეს თვითონ ამ გახსნაზე, გახსოვთ ხო? და ამაზე აუცილებლად ქალაქ ბათუმის მერი პასუხს აგებდა. მაგრამ როგორც კი ბათუმის მერიამ გადაულოცა ის უფლებამოსილებები, რომელიც თავის დროზე მერს ჰქონდა აღებული ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარეს, იქ მოსაკრებლებზე ლიცენზიების გაცემა, 1000 რაღაცა, ხო? როგორც კი გადაულოცა, ამის შემდეგ დაწყნარდა ბატონი ირაკლი და უკვე კოჰაბიტაციაზე დაიწყო საუბარი. ასე რომ მე შემიძლია პირდაპირ ვთქვა და არ მოვერიდო ამ სიტყვას, ფულს არც სუნი და არც გემო არ აქვს. გამომდინარე აქედან ლამაზად შეთანხმებულად მოქმედებენ. ეს იყო კიდე ერთი მინდა აღვნიშნო და ხაზი გაუსვა, ეს გაკეთდა იმისათვის, რომ პირველ რიგში შეთანხმებულად გაკეთდა და იმისათვის, რომ ის განცხადებები, რომელიც აი ფაილებში პაკეტებად უდევს საკრებულოს თავმჯდომარეს სამუშაო ოთახში, იმ განცხადებებზე არ გაცემულიყო პასუხი და თქვენ იცით, რომ მეოცნებების დიდი ნაწილი ელოდებოდა, როდის განთავისუფლდებოდა მერია. მაგასთან დაკავშირებითაც ვისაუბრეთ ბატონო ხო, დავით. გამომდინარე აქედან დეპუტატი, რომელმაც მხარი დაუჭირა მერის შეცვლას, იყო ნაზიბურლა ქობულაძე ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობიდან. დანარჩენი დეპუტატები ქრისტიან-დემოკრატებშია? კი, ნაზიბურლა არა, მე რა ფერს უწოდი ოცნებაშია უკვე. არა, ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობას წარმოადგენს ჯერ კიდევ. მე მაგე არ ვიცი. იყო რომელმაც მხარი დაუჭირა. ხო, რაც შეეხება ნაზიბროლას ქმედებას, მე შემიძლია გითხრათ, რომ ანალოგიურად მე რო იქ ყოფილიყავი, მეც იგივეს გავაკეთებდი. და ალბათ
ერთადერთი საკრებულო იყო ის საკრებულო 2006-2010 წლებში რომელიც იყო რომელმაც ორჯერ დააყენა მერის პასუხისმგებლობის საკითხი. მის მერე არც ერთ საკრებულოს საერთოდ პასუხისმგებლობის საკითხი არ დაუყენებია მერის და არც სხვათა შორის საკრებულოს თავმჯდომარის და მე თუ ამ თქვენს გადაცემას მოусმენს ბათუმის საკრებულოს დეპუტატები, მე ურჩევდი მათ, რომ დაეწყოთ მსჯელობა საკრებულოს თავმჯდომარის იმპიჩმენტის შესახებ და რატო? იმიტომ რომ დღერაც ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარემ გააკეთა ჯერ მისი განცხადებებიდან გამომდინარე და შემდეგ მისი საქციელიდან გამომდინარე მე შემიძლია ამას მივცე ასეთი ახსნა ბოდიში ამ სიტყვისთვის ეს არის პოლიტპრასტიტუცია სხვა არაფერი და არ ამგონია ბათუმის საკრებულოს უნდა ყავდეს ასეთ საკრებულოს თავმჯდომარე. ყოველ შემთხვევაში ჩვენი გადაცემიდან ნუ იქნება ესეთი განცხადებები. არა ეს ჩემი სიტყვებია შენი ხო არ არის რა. სასურველი არ არის. ჩემ დასამწუხაროდ რეალურად ასეა ჩემო დატო. იყო საუბარი იმაზე, რომ ვერ შეჯერდნენ ახალი მერის კანდიდატურას, ან ვერ შეარჩიეს მერობის კანდიდატი. ვინ გესახებათ რეალურ კანდიდატად? როგორი უნდა იყოს ბათუმის მერი? რამოდენიმე თვის უკან კიდე წარსულში მივდივარ, ალტერნატივო კანდიდატი ყავდათ, ხო? მე როგორც მახსოვს. პატარაიაზე არის საუბარი. რა მნიშვნელობა პატარაია, დიდაია, კატამაძე, მამალაძე თუ ვინ იქნება კაცო? ხო ყავდათ ალტერნატივო კანდიდატი. რატო აღარ არის დღეს ის ალტერნატივო? ალბათ გამოუჩნდა ალტერნატივა. დიდი ბოდიშის მოხდი და ამიტომ ვაცხადებ რომ დროა ბათუმის საკრებულომ დააყენოს ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარის პასუხისმგებლობის საკითხი. რაც შეეხება კანდიდატურას მერობის, მე ხმამაღლა მინდა განვაცხადო და ვთქვა რომ ეს თვითმმართველობის შესახებ ორგანული კანონის შესაძლებელია. არანაირ კონკურს არ ითვალისწინებს და პირდაპირ შეუძლია საკრებულოს თავმჯდომარეს ვინც მოეწონება ის დაასახელოს მერობის წარუდგინოს საკრებულოს მერობის კანდიდატად. ის რო იყო წინა ორგანულ კანონში იყო ასეთი რაღაც რომ სანამ შეცვლიდან 2010-მდე როდესაც მერი გადადგებოდა ქალაქის მერი გადადგებოდა აუცილებელი 14 დღიანი ვადა იყო სადაც ცხადდებოდა კონკურსი ამ 14 დღის განმავლობაში ვინ შემოიტანდა განაცხად შემდეგ განიხილავდა ბიურო ამას ხო ასე თუ ისე რაღაც დემოკრატიასთან ახლოს იყო მაგრამ დღეს ჩვენ რა გვაქვს არაფერი საკრებულოს თავმჯდომარეს ვინც გაუხარდება ასე ვთქვათ არ აქვს მნიშვნელობა ხა მისი პოლიტიკური ოპონენტი რო არ იქნება იქ ამაზე რა თუნდა ამას საუბარი ხო პოლიტიკურ ოპონენტს მე რა თქმა უნდა უკვე სამსახურებშიც აღარ აჩერებენ ნაციონალებზე არ მაქვს ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ კანონში ნაციონალებზე არ მაქვს საუბარი სხვა პოლიტიკურ ოპონენტებზე მაქვს საუბარი რაც შეეხება ალტერნატიულ კანდიდატს მე ვფიქრობ და მიმაჩნია რომ დღეს ბათუმში მოიძებნება ის ადამიანები ვისაც შეუძლია იყოს ნეიტრალი ეგრეთ წოდებულ კოჰაბიტირებულ მთავრობათა შორის. ერთ მხარეს ნაციონალების, მეორე მხარეს ოცნების. მაგალითად შემიძლია დაგისახელოთ ასეთი კანდიდატი პირადად მე გახლავთ. გამომდინარე გამოცხადება კონკურსი რა თქმა უნდა თუ კონკურსი გამოცხადება მაგრამ ის რომ საკრებულოს თავმჯდომარე ვისაც საკრებულოს თავმჯდომარეს ვინც გაუხარდება ის დაასახელოს და წარუდგინოს საკრებულოს ჩავლეიშვილი საკრებულოს მოქმედი თავმჯდომარე საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში იყავით ერთ მხარეს ანუ ოპოზიციაში წინა ხელისუფლების დროს უკეთეს გეტყვი ჩემო ტატო ჩემი ფრაქციის წევრი იყო ფრაქცია ბათუმელებისათვის წევრი იყო არანაირი გართულება და პრობლემა არ ქონდა, მაგრამ უბედურება რაშია, იცი? დაავიწყდა ირაკლის რა იყო ის ადრე. იმდენად დაავიწყდა, რომ ის რაზეც ჩვენ ერთად დავობდით და ვკამათობდით, დღეს ის მისთვის მისაღებია. და ამიტომ ვთქვი მე წეხან ერთი ფრაზა, რომ ფულს არც სუნი უდის და არც გემო აქვს მეთქი. გამიგეთ? იმდენად თბილად მოეწყო მოერგო ამ ყველაფერს, ღმერთო დამიფარე, მე არ ვიცი მე როგორ ვიქნებოდი, იმიტომ ჯერ არ ყოფილვარ იქ. მაგრამ იმდენად თბილად მოერგო და მოეწყო, დაავიწყდა იმაზე, რაზეც ერთად ვიბრძოდით. დაავიწყდა იმაზე ერთად რო გქონდა ომი გაჩაღებული, რომ არ შეიძლება პოლიტიკური ნიშნით ან დანიშნო, ან მოხსნა ადამიანის. თუმცა საკრებულოში მნიშვნელოვანი ცვლილებები არ განხორციელებულა. არც განხორციელდება. რატომ მაშინ? იმიტომ არ განხორციელდება, რომ იქ მაშინ უნდა მოხდეს რადიკალურად განსხვავებული აზროვნების ადამიანი. მაგალითად დამერწმუნეთ და პირდაპირ გეუბნებით ყურაშვილი რო ყოფილიყო დღეს ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარე რა თქმა უნდა უფრო რადიკალურად შეცვლიდა ყველაფერს ვიდრე ჩავლეიშვილი ირაკლის ბუნებაშია კომპრომისიანობა რა თქმა უნდა და კოჰაბიტაცია რაც დღეს შეუძლებელი არ შეიძლება ამ ხალხთან კოჰაბიტაცია არ შეიძლება ამ ადამიანებთან კომპრომისზე წასვლა ეს ადამიანები არის ვინც პირდაპირ ვთქვათ რა რობერტ ჩხაიძესთან კოჰაბიტაცია არ შეიძლება
პეტრე ზამბახიძესთან კოჰაბიტაცია არ შეიძლება. ეს გამორიცხული აბსურდია, მაგრამ ესენი კოჰაბიტირებულები არის, რა უყოთ? ნინო, ბათუმის მერი მოქმედი მერი ამბობდა, სანამ როდესაც შეიტანა განცხადება, მაშინ განაცხადა, რომ თუ კი ბათუმის საკრებულო არ დააკმაყოფილებდა მის მოთხოვნას მერობიდან გადაყენების შესახებ, მაშინ ის ჩაატარებდა რეორგანიზაციას ბათუმის მერიაში. როგორ ფიქრებ, ჩაატარებს თუ არა რეორგანიზაციას მერიაში და ეს იქნება თუ არა რეორგანიზაცია, რომელიც ასიამნებს ახალ ხელისუფლებას? ვერ გეტყვით ახლა ახალ ხელისუფლებას რა ასიამოვნებს, მაგრამ ვინაიდან ეს ხელახალი ეს როგორ პასუხისმგებლობას დაეკისრა და რადგან მას აქვს გაკეთებული განცხადება, ბუნებრივია ამას ჰქონდა რაღაცა პრეისტორიები, როდესაც ამ განცხადებას აკეთებდა. სავარაუდოდ გარკვეული ხასიათის ცვლილებები ალბათ იქნება. ლოგიურად თუ ეხა იქ რაღაცა განსაკუთრებული არსებითი ცვლილებები მოყვება და სამსახურები აბსოლუტურად ყველა იქნება დათხოვნილი, ესეც არ ველოდები. მე ვფიქრობ, რომ მერის სამსახურების ზედა ეშელონებში გარკვეული გადახალისება შეიძლება მოხდეს და აქ გარკვეულწილად დაკმაყოფილდეს ერთი მხრივ ახალი კოაბიტაციური ცვლილება იქნება. ვერ გეტყვით ახლა ამას დაარქვეთ კოაბიტაციურ ანუ ქართული ოცნების ინტერესების გათვალისწინება იქნება თუ არა? რაღაცა დოზით ალბათ ამაზე არსებობს როგორც ჩანს შეთანხმება, უკვე რაღაცა დოზით დაკმაყოფილდება ქართული ოცნების სულ პრეტენზიები მერის სამსახურებთან მიმართებაში, მათ შორის გარკვეული ცვლილებები შეიძლება განხორციელდეს იგივე მერის მოადგილეებთან დაკავშირებით, რამდენიმე ადამიანი იყოს ქართული ოცნების წარმომადგენელი. ისე არსებითად რომ რაიმე შეიცვალოს, ახლა ამას ნამდვილად გამოვიცხ. ბატონ დავით, თქვენ თუ ელოდებით მნიშვნელოვან რეორგანიზაციას ბათუმის მერიაში? მე რაშიც ნინოს ვერ დავეთანხმები იმაში, რომ ქართული ოცნების რაღაც ინტერესები იქნება გათვალისწინებული, არანაირი ოცნების ჩემო ნინო ინტერესები გათვალისწინებული არ იქნება, მხოლოდ და მხოლოდ ინტერესები იქნება გათვალისწინებული რესპუბლიკელების, რომლებიც დღეს გადამჯდარი არიან ბათუმს. მე ამას ადრეც ვამბობდი წინა საარჩევნო პერიოდში, რომ ჩვენ უშვებდით დიდ შეცდომას იმისათვის, რომ ჩვენ დაუშვებდით დიდ შეცდომას, თუ დაუჭერდით მთლიანად მხარს, მაგრამ ჩვენ დასამწუხაროდ ბათუმის მოსახლეობის დიდმა ნაწილმა ეს ნაბიჯი გადადგა და დაუჭირა ივანიშვილს მხარ და საერთოდ არ ჩაუხედია სიაში ვინ იყო უმაღლესი საბჭოს და მივიღეთ რესპუბლიკური პარტია მთლიანად გადამჯდარი აჭარაზე სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და იმაში დავეთანხმები ნინოს, რომ რაღაც ეტაპზე მერის სამსახურებში გამოჩნდება დარჩება ძველი რაღაც ნაწილი და მეორე ნაწილი აუცილებლად იქნება მთლიანად რესპუბლიკელებისა, არანაირი გოცნებაზე, არანაირი აღორძინებაზე და ასე შემდეგ საუბარი არ არის, დარჩება რესპუბლიკელებისა, რომელთა სურვილი, ძალიან დიდი ხნის სურვილი არის ბათუმზე და აჭარაზე მმართველობა. ჩვენ დასამწუხაროდ ეს რეალობაა. თუ არა უკვე წინასწარ, ანუ მერმა როდესაც შეიტანა განცხადება, შესაძლებელია გავლენა ალბათ იმდენად არის ამ შემთხვევაში, მაინც გამოკვეთილი რომ საკრებულოს თავმჯდომარე არის წარმოადგენს რესპუბლიკურ პარტიას, თქვათ, მაგრამ ეხა გულწრფელად გეტყვით, რომ რაღაც ნაწილში თქვა შეიძლება დაგეთანხმო ამ გავლენიდან გამომდინარე, ვინაიდან ბატონი ირაკლი არის რესპუბლიკური პარტიის წევრი, თუმცა მე არ მგონია, რომ გარკვეული უფხობა ქონდეს ქართული ოცნების წარმომადგენლებს. აბა დამისახელია საკანონმდებლო ორგანო, რომელიც არის ქართული ოცნების. ყველა რესპუბლიკელებისა. არა, საკანონმდებლო ორგანო რა, მთელ საქართველოში? არა, აჭარაზე მაქვს საუბარი. აჭარაზე, მე არ ვიცი რა ხდება მაგალითად ახლა პრაქტიკულად ყველა სხვა დანარჩენ რაიონში. უმაღლესი საბჭო, საკრებულოები. უმაღლესი საბჭოში ყველაზე მკვეთრად მაინც რაოდენობრივად წარმოდგენილი არის ქართული ოცნების წარმომადგენლები, თავთობერიძის. არა, არ გადაირიო, ნინო, რაფერც ყოფილი კეკებეშნიკი არ არსებობს, ისე ყოფილი რესპუბლიკელი არ არსებობს. არ გადაირიოთ, ეს არის სისულელე. ავთანდილ ბერიძე, მედია უასაძე ვერ იქნებიან სხვა პარტიის წარმოდგენილი ისინი აი სულით, გულით, ნატურით, დღესაც იმდენი ხანია იმ პარტიაში არიან რესპუბლიკელებში. რეალურად გეუბნებით, დღესაც რო ძინავთ, დღესაც რო ძინავთ, დამერწმუნოთ რესპუბლიკურობაზე ოცნებობენ. დამერწმუნოთ. იყო თუ არა შეთანხმებული, როგორ ფიქრობთ, იყო თუ არა შეთანხმებული მერის განცხადება წინასწარ საკრებულოს თავმჯდომარეს? კი, აი სრული პასუხისმგებლობით მინდა განვაცხადო და ეს სხვათა შორის ჩანდა, მე საკრებულოს გუშინდელ ხომას უყურებდი, სადაც ბატონი ირაკლი ჩავლეიშვილი გამოდიოდა, მან თქვა ძალიან საინტერესო რაღაცა, საკმაოდ სერიოზული ღიმილით, რომ მე დაურეკე დილითო ბატონ ჯემალზე და ვკითხეო დღეს დილითო რა სიურპრიზს გვიმზადებო. ხო, და ეხლა მე ცოტა მიჭირს უბრალოდ ჩემი უახლოეს მეგობარსაც კი, რომ დაურეკო ამ ეს რო ვთქვათ იმ წინადადებით, რომ მიქნებ მითხრა რა სიურპრიზს გვიმზადებ, არა? ამიტომ ეს იგრძნობოდა, როგორც ჩანს, ეს იყო სატელეფონო საუბარი არა რაღაცა მოკითხვის დონეზე. დილამშვიდობის, არამედ გარკვეულწილად საკუთარი, ესე რომ ვთქვათ, გადაწყვეტილებების ერთმანეთისადმი გაცვლის თვალსაზრისით. ფიქრობთ, რომ იყო შეთანხმებული? ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ეს განცხადება, რაც კიდევ ვიმეორებ, გუშინ ირაკლი ჩავლეიშვილმა გააკეთა, საკმაოდ ისეთი სიპლომატური იყო. ჩემო ტატო, საჯარო სამსახური არის იმდენად სპეციფიური სამსახური, ნებისმიერი, ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში.
საჯარო მოხელე რჩება საჯარო მოხელედ. ჯემალ ანანიძე არის ტიპიური საჯარო მოხელე. არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ბატონი ჯემალი იმუშავებს და ნაციონალების პერიოდში, აღორძინების პერიოდში, მოკავშირის პერიოდში და დღეს განაციონალებული მეოცნებების პერიოდში. თუ პირიქით გაოცნებული ნაციონალების პერიოდში რა მნიშვნელობა აქვს პრინციპში წყალსაც წაუღია ორივე, მაგრამ მაინც ესენი არიან საჯარო მოხელეები და ისინი ემსახურებიან ნებისმიერ მთავრობას, ვინც მოვა ხელისუფლებაში. მათი საქმე არის საჯარო სამსახურში მუშაობა. გამომდინარე აქედან იმის მტკიცება, რომ ირაკლი ჩავლეიშვილი საქმის ყურში არ იყო, ან იმის მტკიცება, რომ ჯემალიმ ეს შეუთანხმებლად გააკეთა ირაკლისთან, ეს არის ახლა რომ ვამტკიცოთ ის, რომ დღეს შაბათი არაა. არა და დღეს შაბათია. კი ბატონო დავით, მაგრამ უნდა შეიცვალოს თუ არა მერი. ანუ როცა დარჩენილი არის სულ რამდენიმე თვე, ერთ წელზე ნაკლები. უნდა შეიცვალოს უნდა თუ არა. რა გამახსენდა, იცი? ერთი გადაუხვიოთ ცოტა. გახსოვთ ალბათ 10 გარდაცვლილი ღმერთმა აცხონოს ბატონი თემურ კუმახიძე. კი. და რამოდენიმე რაღაც პერიოდი იყო ქალაქ ბათუმის მერად და როდესაც პირველად შევიდა კაბინეტში, ტელეფონი რეკავს და მერი ბრძანდებითო და არა თემური ვარ კუმახიძეო. გავიგეთ? გამომდინარე ერთ კითხვაზეც იგივეს შემიძლია გაგიმიორო და გითხრა. კი არ უნდა შეიცვალოს. თუ რეალურად ქვეყანაში შეცვლილია მთავრობა, აუცილებელი მომენტია წარმოადგენდეს ქალაქ ბათუმის მერი იყოს ის ადამიანი, რომელიც დობით იქნება აღჭურვილი იგივე დღევანდელი ხელისუფლების მხრიდან. იგივე მოსახლეობის ნაწილს ბატონ დავით არა გართულება ჯემალიზე არა დამერწმუნე და მე ძალიან ვიცი და ხვდები მოსახლეობას. ჯემალიზე ადამიანებს გართულება არ აქვს. პირიქით სიმპათიურად არის განწყობილი მოსახლეობის დიდი ნაწილი. აქ ამაზე არ არის საუბარი. აქ არის საუბარი იმაზე რომ შენ რო გუნდი მოდიხარ, არა? შენ პასუხისმგებლობას იღებ უკვე ქალაქის მართვაზე. მაგრამ იმდენად ვერ აიღეს ამ ხალხმა პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე. ბატონო დავით, ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, საკრებულოს თავმჯდომარე უმფლობელობის ნაწილი წაართვა მერს და გადმოვიდა საკრებულოს თავმჯდომარეზე, ხო? ამ შემთხვევაში მერი რჩება ისეთივე სიმბოლურ ფიგურად, ასე რომ ვთქვათ, როგორც პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრის ინსტიტუტის შემოღების შემდეგ. მაგრამ აუცილებელი ცვლილება არის თუ არა ის, რომ მერი შეიცვალოს? კიდე ერთხელ გეუბნებით. და კიდე რა თქმა უნდა, ის პირდაპირ წესდა და მას ვერ იმასება. პირდაპირ გეუბნებით, რომ იმისათვის რომ შენ ქალაქის მართვაზე აიღო პასუხისმგებლობა, აუცილებელი მომენტია ქალაქ ბათუმის მერი უნდა შეცვლილიყო. მაგრამ როდესაც შენ პასუხისმგებლობას ვერ ღებულობ ქალაქის მართვაზე და თუ გინდა რომ ქალაქი არ დაამსგავსო იმას, რა დღეშიც დღეს უმაღლესი საბჭოა და სამინისტროებია, ამ შემთხვევაში მერი არ უნდა შეცვალო. გამომდინარე აქედან მე წეხამ თქვი და გავიმეორებ. პოლიტიკა უნდა აკეთოს პოლიტიკოსებმა და არა გაიძვერებმა. აქედან გამომდინარე შემიძლია გითხრათ, რომ დღეის მე ვფიქრობ და მე მიმაჩნია, რომ დღეს ჯემალ ანანიძე უალტერნატივო კანდიდატია ქალაქ ბათუმში მერობის. გასაგებია. მით უმეტეს, როდესაც საზაფხულო სეზონი წინ გვაქვს. ერთი რაღაც ნაბიჯი, რომლითაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ან გავამართლოთ, ან გავამტყუნოთ დაუშვათ ჩავლეიშვილის საქციელი. ჩავლეიშვილმა ამით ორი კურდღელი მოკლა, მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, ერთი რომ მურმანის ხალხს ალიყური წამოდო და ყოველგვარი მომავლის გეგმები გაუცამტვერა და მეორე ის, რომ ამ წინა საზაფხულო პერიოდში, წინა სეზონის პერიოდში ბათუმი არ დაამსგავსა აჭარის უმაღლეს საბჭოს და აჭარის უпростоად აჭარის სამინისტროებს, სადაც ფაქტურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არია ყველაფერი. რაღაცას ვიტყვი, ძალიან მნიშვნელოვანია. ჯემალ ანანიძის მართლა არ იყო გარკვეულწილად ისეთი გამაღიზიანებელი პერსონად ის საზოგადოებაში არ აღიქმებოდა, ხო, განსაკუთრებით ჩვენს ქალაქში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს კონცერტი, რომელიც მთლიანობაში ეხა გაიმართა, არ იყო მანდამაინც სასურველი თავად ქართული ოცნებისთვის და რატო გეტყვი ეხა დავით ჩემს მოსაზრებას? იმიტომ რომ ამ ლოგიკით, რასაც ეხა ჩვენ ვამბობთ, მე ძალიან ბევრჯერ მისაუბრია იმ პლუსთან დაკავშირებით, რომელიც ჯემალ ანანიძეს აქვს, ხო, ეს არის გამოცდილება საკმაოდ ხანგრძლივი, რომელიც მას აქვს მთელი ამ წლების განმავლობაში დაგროვებული. და ვთქვათ ის ფაქტორიც, რომ ის ალბათობა, რომელიც მოყვება გარკვეულ ცვლილებებს, რომ მერია ამ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე ეკონომიკური ტურისტული სეზონიდან გამომდინარე არ დაემსგავსოს ნინიას ბაღს. ამისთვის მე ვფიქრობ, რომ გაცილებით უმჯობესი იქნებოდა, რომ სრულიად ღია და გულწრფელად ირაკლი ჩავლეიშვილს აიღო გარკვეული პოლიტიკური პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე, გამოსულიყო და ბათუმელებისთვის უბრალოდ ეთქვა, რომ
მართალია, გარკვეული ცვლილებები ცენტრალურ ხელისუფლებაზე განხორციელდა, მაგრამ ჩვენ ვითვალისწინებთ რა იმ გარემო ფაქტორებს, რაც თქვათ ამ პიროვნებას უკავშირდება, გამოცდილებას, ასევე ძალიან აუცილებელ საჭიროებას, რომელიც სეზონიდან გამომდინარეა, რომ ქალაქში არ შეიქმნას რაღაცა არასტაბილურობა ამ მიმართულებით, გარკვეული პერიოდის განმავლობაში სრულიად ნორმალურად მიგვაჩნია, რომ ჯემალ ანანიძემ გააგრძელოს თავისი უფლებამოსილებები და თავისი საქმიანობის განხორციელება. მე ვფიქრობ, გაცილებით უკეთესი იქნებოდა თავად ქართული ოცნებისთვის ესეთი ტიპის ასე ვთქვათ გადაწყვეტილება, ესეთი ფორმა გამოენახათ საზოგადოებასთან პასუხისგასაცემად, ვიდრე ის რაც ახლა მოხდა, იმიტომ რომ მთლიანობაში როგორადაც უნდა იყოს ახლა დათოს ძალიან კარგად ახსოვს ირაკლი ჩავლეიშვილი და არა მხოლოდ ირაკლი ჩავლეიშვილი, არამედ მთელი ჯგუფი, ვინც დღეს ახლა მოვიდა აჭარის მთავრობაში, ხო, აქ არა მაქვს ლაპარაკი, მაგალითად არჩი ხაბაძეზე, რომელიც კერძო სექტორიდან მოვიდა და არც გამოდის კაბინეტიდან კი ჯდანაირო. გახდა მთავრობის თავმჯდომარე. ყველა სხვა დანარჩენი ჩვენ ხო გვახსოვს, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში საუბრობდა როგორც ლამით პროკურორები ამბობდა მერიის თანამშრომლებზე, მერიის სამსახურებზე, რომ იქ რაღაცეები დარღვევები აქვს, მათ შორის სისხლისამართლი, უამრავი საუბარი იყო ამბანის კოშკთან დაკავშირებით რაღაცა და ისეთ რა არის, ამით გარკვეული, ვარვით, მორალურად მე მგონი შეიქმნას გარკვეული უხერხულობა, ხო? იმიტომ რომ ამ გადაწყვეტილებით გარკვეულწილად შეუწყეს ხელი, რომ ის ადამიანი, ვინც აქამდე ეგონათ გარკვეულწილად დამნაშავე, ხო, ეხლა სხვანაირად არ გამოდის, იმიტომ რომ ეს არ იყო ნათია სურგულაძე მაგალითად, რაღაცა კულტურის სამსახურის უფროსი, ხო? ეს იყო ადამიანი, რამდენიმე წელი იყო, ვინც დათვალვა და ამეხმარება, თქვა, ფინანსური სამსახურის უფროსი, შემდეგ ვიცე-მერი იყო და შემდეგ გახდა მერი, ხო? ანუ ეს ფინანსური დარღვევები, რაც თქვა, ვინ იყო კაცო ვიცე იგი? ჯემალი? სურგულაძე რა შუაში? არა, სურგულაძე არ იყო თქო, ხო? ამას ვამბობ, უბრალოდ, როდესაც რაღაცა ფინანსურ დარღვევებზე საუბრობ მთელი შენი ოპოზიციური პოლიტიკური ცხოვრების ხანგრძლივი პერიოდი მუდმივად და ეხა უცხადებ ამ თავარ ფიგურას ამ შემთხვევაში გარკვეულწილად ნდობას იქმნი მე არ ვიცი რბილად რო თქვა ადამიანურ უხერხულობას ხო ეხა საზოგადოებას უნდა გამოხვიდე და უნდა უთხრა რომ მინიმუმ ან მაშინ იყავი ტყუანი ან ეხლა ხარ წააგო თუ არა ქართულ ოცნებამ ნაციონალურ მოძრაობასთან მერის შეცვლა ვერ შეცვლასთან დაკავშირებით ეს თამაში. მე ვფიქრობ რომ ჯემალ ანანიძე მე არ ვიცი ახლა ცხადია რომ ცოტა ძალიან ეჭვმეპარება მე წინა გადაცემაში საუბრობდი რომ რაღაცნაირად მეგონა რომ ნაციონალურ მოძრაობიდან მოდიოდა ეს იმიტომ რომ პასუხისმგებლობის გადანაწილება არ უნდათ ახლა ჯემალ ანანიძე ირკვევა რომ ამ ეტაპისთვის გაცილებით უფრო მისაღები აღმოჩნდა მათ შორის თქვათ ქართული ოცნებისთვის და იმიტომ რომ ჯემალ ანანიძეს რაღაცა სხვა ხასიათის დამოუკიდებელი პოლიტიკური თამაშები აქვს სავარაუდოდ დაწყებული ნაციონალურ მოძრაობა ცოტა მასზე გაბრაზებული არის ეს იგრძნობოდა აშკარად თქვათ გიორგი კირთაძის ესე ვთქვათ შეფასებების დროს. მე ვფიქრობ რომ მაინც წააგო საზოგადოების თვალში, იმიტომ ვიმეორებ რომ არ იყო ამ კაცზე ესეთი გაღიზიანება საზოგადოებაში არავის არ აინტერესებდა. ეხლა მე არ ვამბობ იმ ძალიან ვიწრო წრეს ქართული ოცნების რომელიც დაინტერესებულია წმინდა კერძო ინტერესებიდან გამომდინარე რომ შეიცვალოს მერი, იმიტომ რომ რაღაცა სამსახურში უნდა მიიღოს სამუშაო, ხო? დანარჩენი თანაქალაქელებს აბსოლუტურად არ აინტერესებს, აინტერესებს ერთი რაღაცა რომ გაიგოს ახალი სიტყვა, როგორ განვითარდება ქალაქი მომავალში, არა? ამიტომ ეს ჯობდა. ეხლა ჯემალ ანანიძე მიცით როგორ მდგომარეობაში ჩააყენა ქართული ოცნება, აი რაღაცა დენთან თიც რო ჩაგაყოფიებენ რომ დაიტოკები და ახლობით იმ მდგომარეობაში აღმოჩნდა. მომავალ წელს არის დაგეგმილი გაზაფხულზე არის დაგეგმილი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. როგორ ფიქრობთ, რამდენად ჭრელი საკრებულო იქნება მომავალი? რაც შეეხება მე ასევე მინდა გავაგრძელო და მაგასაც გეტყვით ნინო შევახსენო ერთ-ერთი შეხვედრა იყო, მე მგონი თქვენაც ესწრებოდით ხალბატონო ნინო, როდესაც თვითონ მერის არჩევა არ არჩევაზე იყო საუბარი და მაშინ განაცხადა ირაკლიმ რომ პატარაიაო ალტერნატივო კანდიდატიაო, გახსოვთ ალბათ ხო? ხო, მე არ ვუსწრებოდი, მაგრამ ახსოვს პატარაიაო. მე მაშინ გავაკეთე ასეთი განცხადება, რომ თვითმმართველობის არჩევნებამდე მეთქი არ ნურანაირ ცვლილებებს მიელოდებით მერიაში მეთქი. და მაშინ ამას სერიოზული მაშინ დაპირისპირება მოყვა, ნუ ასთა და სხვადასხვაობა მოყვა, რომ რას ლაპარაკობო. აი რეალურად ჩვენ მივიღეთ დღეს ეს რაც მივიღეთ, ხო? თვითმმართველობის არჩევნებამდე ყოველგვარი მერის შეცვლა, სამსახურების უფროსების შეცვლა და ასე შემდეგ გამორიცხულია. მაქსიმუმ ვინც შეიცვლება, მე ვფიქრობ, მაქსიმუმ ვინც შეიცვლება ვიცე-მერი, ორი ვიცე-მერი, მხოლოდ და სხვა არავინ. ეხლა რაც შეეხება თვითმმართველობის არჩევნებს, დიახ, გაზაფხულზე გვაქვს თვითმმართველობის არჩევნები. სხვათა შორის ერთი რაღაცა მინდა თქვა, აი ვიცე-მერის კანდიდატები იქნება ერთ-ერთი ესე რომ ვთქვათ ინდიკატორი იმ პროცესების ასახსნელად რა მოხდა ეხა, იმიტომ რომ ვიცე-მერები ვისგან წამოვა კონკრეტულად რომელი გუნდიდან იქნება თუ არა რესპუბლიკელები, იქნება თუ არა ქართული ოცნების სამწუხაროდ რესპუბლიკელებისკენ მიდის ყველაფერი კი. იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება თვითმმართველობის არჩევნებს, შემოტატო, მინდა განვაცხადო და ვთქვა, რომ ნამდვილად ვერ იქნება თვითმმართველობა ჭრელი ჩვენ დასამწუხაროდ. ვერ იქნება ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ერთ მხარეზე არის ასე ვთქვათ დიდი ფული ისევ რეალურად
მეორე მხარეს არის რესურსი. ახლა თუ იმაზე უნდა ვისპოროთ ჩვენ რა რესურსი გააჩნია ეგრეთ წოდებულ ნაციონალურ მოძრაობას, დამერწმუნეთ რომ მაგაზე სპორიც არ ღირს, გააჩნია თვითმმართველობებში რესურსი, გამგეობებში რესურსი, ის რესურსი, რომლითაც დღესაც სულდგმულებს და დღეს კიდე დაემატა მოსამართლეები. გამომდინარე აქედან არც ფინანსური რესურსზე ექნება თქვენ მგონი მანდ ამას. ხო, მაგრამ ფინანსური რესურსით ამ ოლიგარქ კრიმინალს ვერ გადაფარავს ვერანაირად. გამომდინარე აქედან თუ საზოგადოების ნაწილი ბრძნულ გადაწყვეტილებას არ მიიღებს და ისევ გადაწყვიტავს რომ რესპუბლიკელებს ჩააბაროს ბათუმი და დამერწმუნეთ არანაირი პრეტენზია არ აქვს ოცნებას ბათუმზე და აჭარაზე, ისევ ოცნება და პრეტენზია აქვს რესპუბლიკელებს და მათ შორის ბერძენიშვილსაც ჩააბაროს ბათუმი, კი ბატონო, აგერ ბურთი და აგერ მოედანი. წინააღმდეგ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ მაქსიმუმი რაც შეიძლება მოხდეს დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, 5%-იანი ბარიერიდან გამომდინარე, ბათუმის საკრებულოში იქნება წარმოდგენილი ალბათ 2-3 პარტია მაქსიმუმ. ну შეიძლება მე-4 ძალედ გეიყვანონ, ვიღაცა პადოშა გახადონ, იგივე შორჟოლიანის პარტია, ну რა იცი ახლა რას მიმას იზამენ, გადაწყვიტავენ, წინააღმდეგ შემთხვევაში გვეყოლება ბათუმის საკრებულო იგივე, რაც არის უმაღლესი საბჭო. და ჩვენ თუ ეს გვინდა მივიღოთ, აგერ ბატონო ბურთი და აგერ მოედანი. თუ ეს მოქმედებს თუ არა ბატონო დავით, საკრებულოს ბოლო გადაწყვეტილება, ანუ მერის არჩევასთან დაკავშირებით, გადაწყვეტილება საპრეზიდენტო არჩევნებზე, იმიტომ რომ როდესაც გამოკითხვა ჩატარდა ბოლო გამოკითხვის შედეგებით, ქართულ ოცნების რეიტინგი საკმაოდ დაიკლო და ამასთან დაკავშირებით ალეკო ჩეტიშვილი უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ამბობდა, რომ სწორედ მერიაში დაგეგმილი ცვლილებების არ განხორციელებას უკავშირდებოდა. დაკარგავს თუ არა რეიტინგს ბათუმში ამ გადაწყვეტილების გამო ქართული ოცნები. რაც შეეხება, მოდი სანამ მაგიმაზე გადავალთ, თემაზე კარგი თემა გამახსენეთ ჩიტიშვილზე და ბერიძეზე. მე ურჩევდი ამ ორ ვაჟბატონს ევროპაში სირბილს, ხულოში და შვახევში ავიდნენ და იქ მიხედონ საკუთარ მოსახლეობას. ევროპაში შემდეგ ირბინო, როდესაც ამ ხალხს მიხედავენ და დააკმაყოფილებენ. ეს ერთი. მეორე ხო, რამეტარი გაუგზელდათ. ახლა მე ჩემთვის გაუგებარი, აი რატო დაკავშირება შეიძლება გამოიძებნოს საპრეზიდენტო არჩევნებსა და იგივე დაუშვათ თვითმმართველობის ბათუმის საკრებულოს მერის გადაწყვეტილებასთან საპრეზიდენტო არჩევნები, ხო? რეიტინგი კიდე ერთხელ გეუნებით და გიხსნით. მაშინ როდესაც მოლოდინი იყო ძალიან დიდი, ხო? მე არავის არ ვესპორები მაგაში, მე მაშინაც ვფიქრობდი და ვთქვიდი რომ გარეწრების ხელში ვარდებოდა ქვეყანა და დღესაც ვთვლი მაგას, მაგრამ მოლოდინი იყო მოსახლეობის ძალიან დიდი, კეთილი უნდა ინებოს ახლა მოსახლეობა და ითმინოს, ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება რეიტინგის ვარდას, ეს არის მხოლოდ რეიტინგი და მანამ სანამ სამ ვერცხლზე გაყიდული საზოგადოება იარსებებს და ეს საზოგადოება დიდი ხანი იარსებებს, მანამდე იქნება ის სიტუაცია, რაც დღეს არის ქვეყანაში. ჩვენ და სამწუხაროდ ეს რეალობაა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ იმ ერთ რაღაცაში, რომ საპრეზიდენტო არჩევნების სწორი ხედვით, სწორი გადაწყვეტილებით აუცილებლად გადავა მეორე ტურში. მე ამაში ვარ ღრმად დარწმუნებული და მე ეს მინდა რომ ასე იყოს და იმიტომ ვარ დარწმუნებული. არ შეიძლება და კიდე ერთხელ მინდა განვაცხადოთ, ეხლა ნინოს ვეუბნებოდით, სანამ აქ შემოვიდოდით სტუდიაში, რომ ერთადერთი კანდიდატი, ერთადერთი პრეზიდენტი იყო ზვიად გამსახურდია, რომელიც ნამდვილად ხალხიდან მოდიოდა, ხოლო მას შემდეგ ვინც მოგვივიდა პრეზიდენტი, ყველა ამერიკა-რუსეთის შეთანხმების საგანი იყო მეთქი. გამომდინარე აქედან მე ნამდვილად არ მინდა ხვალაც საპრეზიდენტო არჩევნებზე. ანუ უნდა ველოდოთ მეორე ტურს საპრეზიდენტო არჩევნებში. კი, მე დარწმუნებული ვარ მაგაში, ჩვენ მივიღოთ ისეთი პრეზიდენტი, რომელიც იქნება ამერიკა-რუსეთის შეთანხმების საგანი. მე მინდა რომ ბოლოს და ბოლოს ქვეყანას ყავდეს პრეზიდენტი, რომელსაც აირჩევს ქართველი ხალხი და იქნება სულით და გულით ქართველი, არა სომეხი და არა ებრაელი. ნინო, ძალიან მოკლედ რომ გვიპასუხო, ეთანხმებით თუ არა იმას, რომ შესაძლებელია იყოს მეორე ტური საპრეზიდენტო არჩევნების. არა, მე ძალიან გამჭირდება ახლა ასე პროგნოზის გაკეთება. ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ საერთოდ მე არ ვთვლი რომ მეორე ტური იქნება, მე ვფიქრობ რომ სამწუხაროდ ის ტრადიცია, რომელიც ჩვენ საზოგადოებას აქვს და რომლითაც მანდა მაინც ვერ მივამაყებთ, ამის საშუალებას, ამის ფიქრის საშუალებას მეორე ტურის ნამდვილად არ იძლევა. ძალიან დიდი მადლობა. სანამ დავასრულებ, თუ შეიძლება კიდე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, ნინოს უთქვა. მიუხედავად ის ერთი რაღაცა არის, შეიძლება ისინი ევროპაში იმიტომ დადიან, რომ გამოცდილებას ღებულობენ, როგორც ჩვენი ქალაქი, ევროპული ქალაქი. არ არის გამორიცხული, შეიძლება კანონპროექტის მიღებას აპირებენ ჰომოსექსუალების და ასე შემდეგ იმაზე, ხო? ხო, რაც შეეხება მთლიანობაში, მე მინდა ერთი რაღაც კიდე გითხრათ.
ჯერ ამ თემაზე არ გაკეთებულა გაცხადება უпроსტად და ურჩიო, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ჩვენს ხელის ბიჭს ბატონ ხაბაძეს კეთილი ინებოს და ქუჩაში გამობრძანდეს და კაბინეტში ჯდომას, ის უკვე ბანკის მართველი აღარ არის, კაბინეტში ჯდომას თავი დაანებოს, გამოვიდეს ქუჩაში და შეხვდეს მოსახლეობას, გაიგოს რა უჭირს მოსახლეობას. ნუ აძახებინებს ამ ხალხს იმას, რომ წინა მისი მორბედი თუ დღეში 5 ჯერ შეგხვდებოდა ფეხით მოსიარულე ბულვარში, ქალაქის ქუჩებში და დღევანდელ საერთოდ ტელევიზორითაც უკვე ვეღარ ვხედავთო, კეთილი ინებოს და გამობრძანდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში დამერწმუნეთ ერთ რაღაცაში, რომ ძალიან მალე მას ჩაანაცვლებენ, ძალიან მალე და მას მე ქუჩაში გამოსაყოფი თავი აღარ ექნება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით, რომ ეკავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენთვის პირდაპირ ეთერში ჟურნალისტი ტატო ცეცხლაძე, პოლიტოლოგი ნინო ჩხეტია და ხმის ოპერატორი ინგან არჩემაშვილი მუშაობდა. სტუდიაში კითხვებს ლეიბორისტი დავით რობაქიძე პასუხობდა. გემშვიდობებით სამშაბათამდე. კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა მოწვევისათვის.